შეიძლება თუ არა ვიტამინ C-ს გამოყენება ზაფხულში. რა თქმა უნდა შეიძლება, C ვიტამინი არის ანტიოქსიდანტი, რომელიც ძალიან კარგად გვიცავს გარემომავლე რადიკალებისგან და იდეალურად მუშაობს დღისით მზის დამცავთან ერთად. დაწვრილებით ინფორმაცია C ვიტამინზე შეგიძლიათ ნახოთ ჩემ ჰაილაითში, სადაც მოთავსებულია რამდენიმე საინფორმაციო სთორი და ასევე პოსტები. C ვიტამინის რამდენიმე ფორმა არსებობს, არის სტაბილური ფორმა და წარმონაქმნები. ორივე ძალიან კარგად მუშაობს, მთავარია სწორად შეარჩიოთ თქვენი კანის ტიპისთვის. თუ დამწყები ხართ, უმჯობესია რომ C ვიტამინი დაბალპროცენტიანი შემადგენლობით დაიწყოთ, ან დაიწყოთ C ვიტამინის წარმონაქმნით, რომელიც რამდენიმენაირია და რიგ შემთხვევებში უკეთესადაც მუშაობს. ასევე ნაკლებად აღიზიანებს კანს. გამოყენების წესი უმარტივესია, ვისვამთ დილით დაბანილ მშრალ კანზე, შემდეგ ცოტა დამატენიანებელი, მზის დამცავი და მზად ხართ. მადლობა რომ ბოლომდე მიყურეთ, დამატებითი შეკითხვებისთვის გელოდებით კომენტარებში, ვიდეოს მეგობრებისთვის გაზიარება და ჩემი გვერდის გამოწერა მეტი სანდო და საჭირო ინფორმაციისთვის არ დაგავიწყდეთ.